გამარჯობა ლამაზო, როგორ ახარ? ნარცისი ხარ და გინდა რომ ინსტაგრამზე შენი საკუთარი გიფები გქონდა ეს? რა პრობლემაა? მეც. ამიტომ ეს ვიდეო ზუსტად მაგაზე იქნება. უი ხო, წინაზე გთხოვეთ რომ რამე ინტრო მომაფიქრებინეთ მეთქი და ჩემმა მეგობარმა მომწერა მეორისთვის ვარო და ესეთი საოცარი ინტრო მომიფიქრა და აბა შეაფასეთ. გესალმება, ანანო, თქვენი გულის მალამო. ჰა? რა სიტყვით? ხო ძალიან მაგარი ინტროა რა. ყოველ ვიდეოს ამით დავიწყებ. დიდი მადლობა ირაკლი შენ იმისთვის რომ ასეთი საოცარი მეგობარი ხარ. მოკლედ რომ თქვა, დღევანდელი ვიდეო იქნება იმაზე, თუ როგორ უნდა გააკეთოთ გიფები, როგორ დარეგისტრირდეთ GIF-ი.com-ზე, როგორ ატვირთოთ თქვენი გიფები იქ და შემდეგ უკვე როგორ გამოიყენოთ ეს ყველაფერი Instagram-ზე, Facebook-ზე. სანამ ვიდეოს დავიწყებთ, უნდა გთხოვოთ ერთი რაღაცა პატარა და უმნიშვნელო. თუ მიყურებ გევასები, უყურებ ხოლმე ჩემს ვიდეოებს და ასე შემდეგ და მაინც რაღაც მიზეზების გამო არ ყავარ გამოწერილი. დღეს არის იდეალური დღე მაგისთვის რომ მე გამომიწერო და თუ არ მიყურებ და ეხლა პირველად ვნახე, მაგრამ მოგეწონე, შეგიძლია შენს გამომიწერო. რა სიტყვი? ხო მაგარია. გარდა მაგისა შეგიძლიათ გამომიწერო Instagram-ზე, TikTok-ზე, დაემატო ჩემს Facebook ჯგუფს და საერთოდ ყველგან მიპოვა და ყველგან შემიყვარო. всё, ნახე რა მარტივია. მე ეგრევე შემიყვარდებოდა ჩემი თავი. დავიწყოთ ხო? პირველ რიგში მინდა განახოთ როგორ ვხატავ ხოლმე GIF-ებს. მე არ მაქვს პლანშეტი და მირჩენია რომ პატარა სკეჩები გავაკეთო ჯერ ფურცელზე და შემდეგ უკვე გადავიტანო ტელეფონში ან ლეპტოპში. და როგორ ვაკეთებ ამ ჩემს პატარა ჩანახატებს. ზოგადად თუ GIF-ებისთვის გინდათ ეს ჩანახატები, არ არის აუცილებელი რომ ძალიან დეტალიზებული ნახატები გააკეთოთ, იმიტომ რომ ატვირთვისას ისედაც ეკარგება GIF-ს ხარისხი, ფერებსაც კარგავს და დეტალებსაც. შესაბამისად, რაც უფრო მარტივი და ადვილად აღსაქმელი იქნება, მით უფრო კარგი თქვენთვის. მე პირადად ვხატავ ხოლმე ფანქრით, რამდენიმე სხვადასხვა ვარიანტს და საბოლოო ჯამში ვარჩევ მხოლოდ ერთ ვარიანტს, რომელსაც ვუკეთებ line arts, რომ სუფთად იყოს ხაზები და საზღვრები და შემდეგ უკვე ამ ჩემს ნახატს ვუღებ სურათს და გადამოგვს ლეპტოპში. ეს ვიდეო იმითიც არის გამორჩეული, რომ ამ ვიდეოში მაქვს პატარა კოლაბორაცია ერთ-ერთ ჩემს საყვარელ YouTube არხთან, რომელთანაც აქამდეც მქონდა პატარა თანამშრომლობა. აი ეს არხია Travel with us, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში და მათი კონტენტი არის ფოტოგრაფიაზე, ვიდეოგრაფიაზე და იმაზე თუ როგორ იშოვოთ ფული თქვენი გადაღებული ფოტოებით. სხვადასხვა შორის ახლა დაამატეს კულინარია და პირდებიან რომ ბურგერს რო გავაკეთებთო, მოგიწევთო ხო და ველით ყველა როდის გააკეთებენ ბურგერს. მე განახეთ როგორ შეგიძლიათ გააკეთოთ სკეჩი, მარიამი კი განახებთ როგორ შეგიძლიათ გააციფრულოთ თქვენი ნახატები. იმისთვის რომ თქვენი ნახატი გააციფრულოთ, სხვადასხვა ვარიანტი არსებობს. მარიამი ამ ყველაფრისთვის იყენებს Adobe Illustrator-ს და დეტალურად განახებთ თავის ვიდეოში, როგორ შეგიძლიათ გააციფრულოთ თქვენი ჩანახატი და როგორ გაყიდოთ შემდეგ ეს ვექტორული ნახატი და როგორ იშოვოთ ფული და თუ გაინტერესებთ, აუცილებლად გადადით მარიამის არხზე. მოგესალმებით ანანოს მაყურებლებო, მე ვარ მარიამი, ჩემი არხის სახელია Travel with us. დღეს გადავწყვიტე ანანოსთან გამეკეთებინა პატარა და საინტერესო კოლაბორაცია, ანანო დახატავს და მე მის ნახატს გავაციფრულებ. თუ როგორ გავაციფრულებ, დეტალურად ამის ნახვა შეგეძლებათ ჩემს არხზე. მოკლედ, ჩემი პატარა ჩანახატი გავაკეთე, ესეთი გამოვიდა და მარიამმა გამომიგზავნა დასრულებული ჩანახატი. ესეთი საყვარელი ჩანახატი გამოვიდა და ჩვენი მთავარი გამოცანაა, რომ ეს ჩანახატი ვაქციოთ GIF-ად. GIF-ის იდეა ზოგადად ის არის, რომ რამდენიმე ფრეიმისგან უნდა შედგებოდეს. ნახატი არის ერთი ფრეიმი და GIF-ი უკვე რამდენიმე სხვადასხვა ფრეიმისგან შედგება. მე ამ შემთხვევაში ძალიან არ გავერთულებ საქმეს და მხოლოდ ორ ფრეიმიან GIF-ს გავაკეთებ და რას გულისხმობს ეს ყველაფერი. ანუ GIF-ი უნდა მოძრაობდეს. და იმისთვის რომ მოძრაობდეს, შეგვიძლია ფერები შევცვალოთ, ან ეს პატარა ნახატი გავადიდოთ, დავაპატარავოთ და შევქმნათ ილუზია, რომ ეს ნახატი მოძრაობს. ამ ყველაფრისთვის მე ვიყენებ ხოლმე Adobe Photoshop-ს, იმიტომ რომ იქ ძალიან მარტივია შეცვალო ზომები, შეცვალო ფერები და ასე შემდეგ. განახებთ როგორ ვაკეთებ ამ ყველაფერს Photoshop-ში. ვიდეოში ყველანაირს განახებს დეტალურად, უბრალოდ უნდა დაასტობოთ ხოლმე და საუბრისას ყველაფერს ვერ გამოხმოვანებ. უბრალოდ ამ GIF-ის გასაკეთებლად მინდოდა რომ ორი ფრეიმი მქონდა და შესაბამისად რაღაც მომენტებს შევცვალე ფერი. ფერები დავტოვე თითქმის ერთ და იგივე, უბრალოდ უფრო მეტად თბილი ტონები და მე გადავწყვიტე რომ ის პატარა წერტილები რომ ახატია, ეგენიც ამომოძრავებინა. თუ გაინტერესებთ ზოგადად GIF-ები როგორ იწყობა Photoshop-ში, აუცილებლად დასერჩეთ ტუტორიალები, ძალიან მარტივი, არაფერი განსაკუთრებული არ უნდა, მაგრამ გონია რომ ამ ვიდეოშიც კარგად ჩანს ყველა ნაბიჯი თუ უბრალოდ შეანელებთ. აი ყვითელ ფონზე რა ასოებით იწერება, ეგ არის ის შორტკატები, რომელსაც ვიყენებ Photoshop-ში მუშაობისას, იმიტომ რომ ბევრად უფრო ამარტივებს მუშაობის პროცესს. ხო და ბარემ აქვე გეტყვით, რომ მე გამიფუჭდა ნაუშნიკები და ამ ხმას ვწერ პატარა მიკროფონით, რომელიც მეგობარმა მაჩუქა და იმედია წესიერად ისმის და გეხვეწებით რა კომენტარებში დამიწერეთ, რას ფიქრობთ რა, ანუ კარგად ისმის თუ არა.
ხო ისეთი ტუტორიალები, ვიდეოები თუ გაინტერესებთ ხოლმე ან მოგწონთ, ან გეხმარებათ რამეში, აუცილებლად დაალაიქეთ, ძალიან მეხმარებით მაგით და დამიწერეთ ეგეთ კომენტარებში, გაინტერესებთ თუ არა, ხანდახან შემეცნებითი კონტენტიც. რაც შეეხება ჩვენს GIF-ს, როგორც ხედავთ, ორი ფრეიმი ხატია სულ, პირველი არის ცოტა ღია, მეორე ცოტა მუქი, გარდა ამისა წერტილებით სხვადასხვა ადგილზე დავხატე და მეორე ფრეიმი ასევე ოდნავ უფრო გადავაადგილე, რომ იმის განცდა შექმნოს, რომ თითქოს მართლა მოძრაობს ეს GIF-ი. და საკმაოდ მარტივია, საკმაოდ საყვარელია და წესით უნდა უკვე ატვირთულიყო ჩემს ინსტაგრამზეც. მოკლედ, დავასრულე Photoshop-ში ამ ყველაფრის კეთება და ჩვენ GIF-ი გამოვიდა ესეთი საყვარელი. თუმცა, თუ არ გაქვთ არც ილუსტრატორი, არც Photoshop-ი, ეხლა განახებთ, როგორ შეგიძლიათ გააკეთოთ პატარა GIF-ი თქვენსავე ტელეფონში. მე მაგალითად ტელეფონში მაქვს გადმოწერილი Make GIF-ს, აი ეს პროგრამა, რომელიც უკვე წინა ვიდეოებშიც ვახსენე და მაქვს Galaxy Note 5, რომელიც არ ვიცი კიდე იყიდება თუ არა, ძალიან ძველი მოდელია, მაგრამ მე მყოფნის, დიდია საკმაოდ, აქვს თავისი სტილუსი, პასტა, რომელთაც ვხატავ. მაგრამ მარტივი GIF-ებისთვის აუცილებლად არ დაგჭირდებათ პასტა და შეგიძლიათ რომ თითითაც ჩახატოთ რაიმე და გააკეთოთ GIF-ი, არ არის პრობლემა. ძალიან მარტივ GIF-ს გასწავლეთ ახლა როგორ უნდა გააკეთოთ. მოკლედ, სადაც ხატვა შეგიძლიათ, ნებისმიერი პროგრამა გამოგადგებათ ამ ყველაფრისთვის. მოკლედ, შევდივართ Medibank Paint-ში, ვირჩევთ ახალ ტილოს და შეგვიძლია დავაედიტოთ აქ ზომაც. მე გირჩევთ რომ GIF-ებისთვის აერჩიოთ 500 პიქსელი 500-ზე ან 1000-1000-ზე, უფრო დიდი არ გააკეთოთ. პირველ layer-ზე მე გადავწყვეტე რომ დამეწერა სიტყვა გამარჯობა, სხვა უკეთესი რა უნდა დამეწერა პრინციპში. თქვენ რაც გინდათ ის დაწერეთ, ან ჩახატეთ და ასე შემდეგ. შემდეგ ვამატებთ მეორე layers და პირველ layers ვაკლებთ სიმკვეთრეს. და მეორე გამარჯობასაც მეორე layer-ზე გადავატარებთ ოღონდ ცოტა უფრო განსხვავებულად. ანუ ხო ხვდებით რას გულისხმობ რა, ეს სიტყვებით ძლიერი არ ვარ რა, გამიგეთ მეგობრებო. ამ ყველაფერს რომ დავხატავთ, გავუთიშავთ backgrounds და გადმოვიწერთ PNG ფაილად, ოღონდ უკანა ფონის გარეშე. всё. მოკლედ მე Medibank Paint-ში გავაკეთე ესეთი მარტივი GIF-ი. GIF-ად შეგიძლიათ აქციოთ InShot-შიც, მე Adobe Premier-საც ვიყენებ ხოლმე, მაგრამ ანუ უმეტესწილად ყველაფერს ვაკეთებ მაინც Photoshop-ში, იმიტომ რომ უფრო მიმარტივდება. ნებისმიერი პროგრამა გამოგადგებათ GIF-ის გასაკეთებლად, რომელიც ორიენტირებულია ვიდეო editing-ზე. ძალიან მარტივია, უბრალოდ ერთ ფრეიმს ატვირთავთ მეორე ფრეიმს და მიუთითებთ 1 წამიან შუალედს ამ ფრეიმებს შორის, ან 0.1 წამიან შუალედს, ან 0.2 წამიანს. მოკლედ, როგორი სისწრაფითაც გინდათ რომ თქვენი GIF-ი მოძრაობდეს, იმდენ წამს მიუთითებთ და ძალიან მარტივად გააკეთებთ ამ ყველაფერს. თუმცა, ახლა უნდა გადავიდეთ მთავარ პრობლემაზე. მოკლედ ახლა მთავარი პრობლემა არის ის, რომ ჩვენი GIF-ები ავტვირთოთ GIF-ი.com-ზე, რათა დაგვიდასტურდეს და შემდეგ უკვე შესაძლებლობა მოგვეცეს, რომ Instagram-ზეც გამოვიყენოთ ეს GIF-ები, Facebook-ზეც, TikTok-ზეც და ასე შემდეგ. მოკლედ, შევდივართ GIF-წერტილი.com-ზე და ვავსებთ განაცხადს იმისთვის, რომ დაგვადასტურონ არტისტად. და ახლა განახებთ ვიდეო ინსტრუქციას ამ ყველაფრისთვის. ხო მართლა მინდა გითხრათ, რომ ამისთვის გაგჭირდებათ აუცილებლად თქვენი საიტი, სადაც განთავსებული გექნება თქვენი ნამუშევრები. სასურველია, რომ ამ საიტზე ატვირთოთ თქვენი digital ნამუშევრები. უამრავი უფასო template-ი შეგიძლიათ გამოიყენოთ. მე საიტად ავარჩიე wix.com, რომლის რეკლამაც მხდება ყოველთვის YouTube-ზე და ნუ პირველი რაც გამახსენდა იქ იყო. მაგრამ შეგიძლიათ თქვენი პორტფოლიოც გამოიყენოთ. ეს ორი საიტი შემიძლია გირჩიოთ. ჩემი გამოცდილებით და თქვენ თუ უკეთესი საშუალება იცით, ეგეც არ არის პრობლემა. გარდა საიტისა, თქვენ დაგჭირდებათ, რომ უკვე გქონდეთ გამზადებული მინიმუმ 5 GIF-ი მაინც. ოღონდ ეს GIF-ები უნდა იყოს ზომით 500 პიქსელი 500 პიქსელზე ან 1000 პიქსელი 1000 პიქსელზე. მოკლედ არ უნდა იყოს 4000 პიქსელი 4000-ზე, იმიტომ რომ ისედაც ამცირებს GIF-ი თვითონ ამ სტიკერებს რა და სჯობს რომ ჩაჯდეთ თვითონ GIF-ის მოთხოვნებში და სტანდარტებში. ოღონდ გაითვალისწინეთ ისიც, რომ თქვენს GIF-ებს რომ ატვირთავთ, არ უნდა გქონდეს უკანა ფონი. თუ არა და სხვა ფორმატით აიტვირთება და Instagram-ზე არ გამოჩნდება თქვენი GIF-ები. ისე კი გამოჩნდება GIF-ები მაგალითად Facebook-ზე, მაგრამ Instagram-ზე story-ში ვერ დადეთ ამ GIF-ებს. აუცილებლად უნდა გქონდეს გამჭვირვალე background-ი, რომელიც უკვე გასწავლეთ როგორც უნდა გააკეთოთ. всё, ახლა განახებთ ვიდეო ინსტრუქციას ამ ყველაფრისთვის. მოკლედ, შევდივართ GIF-ზე და ვაჭერთ ამ სამ წერტილს. შემდეგ გადავდივართ ხშირად დასმულ შეკითხვებში და იქიდან უკვე ვირჩევთ GIF-ი არტისტებისთვის და ბრენდებისთვის. ნუ მე საჭირო ლინკებს აუცილებლად მიუთითებ აღწერაში და პირდაპირ გადახვალთ ბევრი წვალების გარეშე რა, მაგრამ თუ რამეა, მიყევით ამ ვიდეო ინსტრუქციასაც. პირველ რიგში მაინც ნახეთ თვითონ GIF-ის მიერ დაწესებული სტანდარტები თუ რა უნდა გქონდეთ მზად იმისთვის, რომ დარეგისტრირდეთ არტისტად. აი ეს არის ჩამონათვალი. ამ ჩამონათვალს რომ გაიცნობით, მე შეგიძლიათ უკვე შეავსოთ განაცხადი არტისტობაზე, ესე რომ ვთქვათ რა, იმიტომ რომ უფრო მომზადებულები იქნებით.
ესეც შესავსები ფორმა, რომელიც მე შევსებული მაქვს. მოკლედ ესე შეგიძლიათ რომ შეავსოთ განაცხადი და გააგზავნოთ GIF-ი.com-ზე, რაც დაგადასტურონ არტისტად, თუმცა გაითვალისწინეთ რომ ყველას სხვადასხვა დროს უბრუნდება პასუხი. მე მაგალითად დამჭირდა 5-6 თვე, აღარ მახსოვს. ანუ როცა შევავსე, რავი, წინა ზაფხულს როდი შევავსე, არ მახსოვს, უფრო მე მგონი წინა შემოდგომას. არ მახსოვს როდი შევავსე. ველოდებოდი რომ მინიმუმ ერთ კვირაში უნდა მომსვლოდო და საბოლოო ჯამში გაწელეს თვეები. თუ მოკლედ გაგიწელეს ძალიან ეს დადასტურების პროცესი, აუცილებლად მისწერეთ მეილი support-ს რა და გაარკვეთ რა სტატუს ქვეშაა თქვენი განაცხადი. როდესაც უკვე იქნებით არტისტი GIF-ი.com-ზე, მე უკვე შეგიძლიათ რომ ატვირთოთ ნებისმიერ თქვენი სტიკერი ან GIF-ი და რამდენიმე წუთში შეიძლება აისახოს ხოლმე ინსტაგრამზე. თუმცა თავდაპირველად სჭირდება 1-2 დღე მაინც ამ ყოველფრისთვის, როდესაც დაგადასტურებენ მას შემდეგ. რაც შეეხება ატვირთვის პროცესს, ძალიან მარტივი პროცესია აჭერთ ატვირთვას, მე რეირჩევთ ფაილს ლეპტოპში და რასაც გინდათ ვირთავთ GIF-ის სახით ან სტიკერის სახით. თუმცა გაითვალისწინეთ, რომ აუცილებლად მიუთითოთ ჰეშტეგები და ისეთი ჰეშტეგები ჩაწერეთ, რომელსაც მე საძიებო სისტემაში ჩაწერთ რა. მე მაგალითად ჩემს სახელს და გვარს უთითებ ხოლმე და ასე შემდეგ რა, რაც უფრო მარტივად მოიძებნება. სულ ეს იყო მეგობრებო, რის თქმაც მინდოდა. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, ვეცადე რომ მაქსიმალურად ინფორმაციული ყოფილიყო. კიდევ ერთხელ გეტყვით რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, ძალიან გამახარებთ. აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, ძალიან მეხმარებით და მაძლევთ мотивაციას. დამიწერეთ კომენტარებში რა ვიდეო გადავიღო შემდეგისთვის და ძალიან გამიხარდება თუ ჩემს მეგობარ არხსაც იხილავთ და აღწერაში ნახავთ მათ ლინკს. აუცილებლად გადადით მათ გვერდზეც და გამოიწერეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი სტიმულია ქართველი იუთუბერებისთვის თქვენი მხარში დგომა. თუ სხვა სოციალურ ქსელებშიც გამომიწერეთ, მაგაზეც ძალიან დიდი მადლობა და დაემატეთ ჩემს Facebook ჯგუფში, იმიტომ რომ წინა ვიდეო თუ მოგეწონათ ნახატების შეფასებაზე, იქ უკვე შეგიძლიათ ატვირთოთ ხოლმე თქვენი ნახატები და კიდევ გადავიღებ ეგეთ ვიდეოს. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიყურეთ. კარგ დღეს გისურვებთ. თქვენსათვის ლამაზ და ლაღ დღეს. მუა!